რა ჰქვია მცენარეს, რომლის ნაყოფის გაშრობისა და დაფქვის მერე მიღებულ სანელებელს უცხო სუნოლს უწოდებთ? ა. ულუმბო, ბ. ოქროწკეპლა, ც. შვიტა, დ. საპონელა. ეხლა გამოვიყენოთ დარბაზზე დახმარება. კი ბატონო, ისე ვერსია გაქვს რამე? ორს გამოვრიცხავ, მაგრამ იმ ორ შორის რომელს? ოქროწკეპლა ახალი შემოსულია ზოგადად საქართველოში და ეს უცხო მცენარე დიდი ხანია გვაქვს. ოქროწკეპლა არ უნდა იყოს. შვიტა სამკურნალო მცენარე არის და შვიტას დაფქვით ისეთი ფორმის სუნელს ვერ მივიღებთ. აი საპონელასა და ულომბოს შორის. ანუ ვიყენებთ დარბაზის დახმარებას.